მოგესალმებით ყველას. მიხარია ძალიან რომ აქ ვარ. მე ისეთი შედარებით ახალგაზრდა ფასკუნჯელი ვარ, მაგრამ როგორც ხდება ხოლმე საჭირო დროს ხვდებით ყოველთვის საჭირო ადგილას და ძალიან მიხარია რომ აქ აღმოვჩნდი. მადლობა გურამს კიდევ ერთხელ და მრავალგზის მადლობა იმისთვის რომ არსებობს და შექმნა ეს მართლა საოცარი სივრცე. დაცული. იქ სადაც გელოდებიან ადამიანები, რომლებთანაც თავს გრძნობ როგორც ში. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება არ არის გაფუფუნებული, როგორც დღეს ვთქვი ის პოსტის ქვეშ. მადლობა რომ გვაფუფუნებ მეთქი პოსტის ქვეშ დაუწერე და არა ვართ ჩვენ განებივრებული ისეთი სივრცეებით, რომ სადაც შეგიძლია თამამად მოახერხო შენი თვითპრეზენტაცია. და იგრძნო ის, რომ არ ხდება გარე სამყაროდან შენს მიმართ რაღაცა ნეგატიური შემოსვლა პირიქით. პირიქით რაღაც როგორც აი სარკისებურად აირეკლავენ ადამიანები შენს ამ შინაგან სიხარულს, ბედნიერებას და ყველა იმ ემოციას, რომელიც გინდა რომ გასცე და დატოვო უხვად გარე სამყაროში. მადლობა გურამ, კიდევ ერთხელ და ძალიან ბედნიერი ვარ რომ აქ ვარ დღეს და ხედავთ ამდენ ბედნიერ ადამიანს.